Razro gadis mas uproshirad ekhumrebian, rom is Stradivarius piradad ichnobda. Dges chven giambobt adamianisa da violinos 60-tsliani megobrobis istorias. Abkhazetis pirveli violino, Abkhazetis damsakhurebuli artisti. Ghirsebis ordenosani. Me violine Vaja Chubinidze da misi violino. Khot. Მოგესალმებით ბატონო ვაჟა. აი ხარ. აი ხარ. და სპეციალურად თქვენი ვიოლინოსთვის აი აქ დავაბრძანოთ. ასე. ძალიან დიდი ბატონო. დავბრძანეთ. თან დისტანციასაც დავიწყეთ. ხო. არაჩვეულებრივად გამოიყურებით. ხო. მოდი დავიწყოთ 77 წლის წინანდელი ამბით. თქვენ რომ დაიბადეთ ქალაქ სოხუმში. სახიობების ოჯახში. სახიობების ოჯახში 6 იანვარს 54 წელს. სახელობების ოჯახში ამაგრა გამოიყურება ადამიანი. დედაჩემი საქართველოს სახალხო არტისტი, მამაჩემი საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი. სოხუმის თეატრში მოღვაწეობდნენ ჩემი მშობლები. ბატონი მიშა ჩუბინიძე, ქალბატონი ფლორა შედანია. 6 იანვარს დაიბადე 12 საათზე ღამის. სოხუმის თეატრი ჩემ დღეობას იხდიდა 6 და 7-ში. თელი დასი, ორი დღე. ოთარი გობირიძე, მაშინ რამდენი ვიყავი, რაც 6 წლის ვიქნებოდი. Იყო სპექტაკლი ნასარკეკია. ჰმ. და ნასარკეკიაში დევები არის, დევი არის და აი, მაგის გარეშე როგორ? რა მოაფიქრები და მომიდა ჩემს დაბადების დღეზე, დედაჩემი მეუბნება გაუღეო და წარმოვიდგინე მე პატარა ბავშვი და გავაღე და ვის ვხედავ დევი. დგას და ამიტყდა ტიკრიში, ერთი ერთი ამბავი და ნამდვილი დევი მოვიდა ხო? ა ნამდვილი და დედაჩემი ერთი კვირა არის ლაპარაკებული. კონსერვატორიაში ჩააბარეთ. ჩამოხვედით სოხუმიდან? სოხუმიდან ჩამოვედი პროფესორ ლუარსაბიაშვილი. ია. იყო ჩემი სოხუმიდან წამიყვანა ეგრევე რომ ჩავაბარე სახელმწიფო გამოცდების სოხუმში. წამიყვანა და ისეთი კეთილი კაცი იყო რომ სახში წამიყვანა და იქ ვიყავი. არ ვიქtilde არაფერს და მის კლასში მოვხდი და მასთან ცხოვრობდი თბილისში, სარავსავლობდი. პირველი კურსი რომ მომამთავრე და ჩამოვედი მეორე კურსზე დავჯექი, შემოდის ვიღაცა და ჩუბინიძე რომელია ვაჟა? ლექციაზე ვარ რა. მე ვარ მეთქი, წამორჯანდითო. და რო გავედი იქედან, ნუ მიგრეს თავი გერმანიაში. ა, ჯარში დაგიშვე? იქედან აი აი გერმანულად გახარ. ჯერ პირველი წელი ვარ იქ. ჩვენთან ყაზარმაში იყო გერმანელი, რომელიც ათფობდა ყაზარბას. კაჩიგარი რა? კაჩიგარი. ამ კაცმა მიმიყვანა სახში. და ეს ეგდო სადღაც არ ვიცი რაღაც შეშები რო იყო რაღაცა და აი ეს ხედავ რაღაცა და მეუბნები რა არის და წაიღეო. და აღმოჩნდა ლინდორფერ 1860 იარი გამოშვება. რას ლაპარაკ? აბა რა. 1860 წლიდან არსებობს და 60 წელია აქედან. 60 წელი მე ვარ. თქვენ გაქვთ. კი. რაღაცა 2 საუკუნეს. მე რე იქიდან ჯარიდან რო ჩამოვედი, აღვიდგინე თავი რა. მე რე სოხუმში დაბრუნდი და სოხუმში მოღვაწეობდი. კონცერტმესტერიც, ინსპექტორიც ვიყავი. ორკესტრის დირექტორიც. მე რე დირექტორიც გავხდი ამ სიმფონიური ორკესტრის და მე რო დაიწყო ეს ცუდი ამბები. ხო. რო გავიხსენებ ძალიან მიჭირს რა ეს ხანდახან რო ჩართავენ ხოლმე, ხო იცი ის კადრები რო არის, ის გადაცვლა და ის ჭუბერის და ხო, ეგ ვინდა მე? ჩემი მეუღლე ხელად გამორთავს ხოლმე, იმიტომ რომ ვერ უყურებ რა. ჭუბერზე გადმოხვედი. ბოლომდე იქ ვიყავი რა. ბოლომდე ვიყავი იქ. მივედი კაცო ფილარმონიაში და ხედავ ცას ხედავ რა. ჭურვი ჩამოვარდა, დიდი ჭურვი არაფეთქდა. საჩანდა მთელი ის ჩაანგრია მე რო ვნახე მე დაბატოვებია გამნაღველებს და მე თვითონ რად გინდა ბოჟო კონდეს მეუთხარი და მე რე მიხაკი დავდე კიდე და როგორ დატოვე ხო როგორ და სასწაული იყო რა კიდე კაი დედაჩემი ყავდა წაყვანილ მერხეულში იქ ნაცნობები ყავდა მარტო მე ვიყავი იქ წამოვედი დილი დავდეკი გავედი სანაპიროზე, ამ დროს ხედავ კაცო წამოვიდა ერთი მანქანა, მეორე მანქანა. იქ სანაპიროზე საერთოდ არ დადიან მანქანები და ეხლა რა ხდება მეთქი და აქ კიდევ ბედი რომ ვიღა დამინახა ერთმა ვიღაცა ჯარისკაცმა. კი მაგრამ აქ რას აკეთებ? რას გვი რას აკეთებ? გავივლი, всё, მორჩაო კაცო, წადივი აქეთ. საწამედი მე ვთქარი გაგიზდით მეთქი. ასე და ასეო მორჩაო სოხუმი რა, აღებულია უკვე იკარიანო რა, მოდი. წავა სახში გადავიცვა მე, რა გადაცმაო, გაგიზდიო და წარმოიდგინე თუ და სახლიდან გამოსული სანაპიროდან ერთი ის მომწეს ბუშლატი როა ხო იცი ზევიდან და წადივი და ესე წამოხვედით და ესე პირდაპირ იქედან სანაპიროდან წავედი ფეხით გადიო რა გზას დაადექიო სად დავადგე როგორ დავადგე კაცო აზე არ ვარ მივედი მერხეულში
İmsakçı müvedi ara oynar öyle. Daçı dilliye es balaper. Sarmı gidigeni ya. Vay me rakna do. Dede çemi vernak. Şu morçak balaper rahat konu doğrumuzda çelica diraz kafa gitti. Balaperi ise tanıyor. Kani ocağı sadar yandros. Andros arı çemi çolşuli raçaş. Raç ölüm kap soli. Ha. İman mişola gaç. Da lata çalta. Sagen. Pekit. Han çağırışı, han sade zıbı gamaksan de var, nusaşın ele var. Sanki işi bir ödü de bir şey yayıklar. Amteni hani rağatsa, meşin o da armovi çamlı rağatsa. Lataşı momsa etme kalmayı, çota patara puri. Çıkaltı ama sanki işi uku da im kalma mitra rast, rast mom çemo me o şene. Bir kadar dgavar, zilir dgavar, gatsu pekhe bir gal. O dişi de gatsiye buli, çayrem. Kavi kederu, askams kalbatoni. Da zgushongar roqitsis mokhashulitse imatudebs qola tavisianebs ra me arapiramis tusheleba es tsqali metki ra chota feravar metki tvili tsqali nu tsqeli tsqali igo chai marto no stedeva tsqali momsa ragas ar mamqurebe magram nakhvari kovzi nakhvari kovzi bicho chati ra merti ari ra madlobas gadagit es araperi İsev nakhe iskali sagamos. Şilo mitkhra. Artsakhvidio. Ra iqo meotkhra. Ai ro daiçeba, datenebas ro daiçebs. 5 saati ai ro dainakhavo ro tendeba, ai mashin daadikiu ugeldexis. Meore sagamo chakvalo tarmugidgenia. Bevs utkhari me ert mardamije. Rato, rato ora tsasuri qavit gamteni isas. Ver mikhvidoti. Rato. Ai shektsivdeboda ragats amutsin. Ai es rogoz gaiqina bevri. Unda ai momentshi unda Ախվիդե դա չախվիդե ռա ծավեդի ծավեդի միդիվար միդիվար դա როგორც იქნა მივაღწიე უღელტეხილის წერვას წერვას გავიხედი იქ არიან და ძინავთ და ის ერთი მეორე მესამე ყოველას უთხარი ჩადით უკვე აღარ შეუძლიათ რა ასლა ხო ასლა ჩამოსლავ ასჯერ ვარ ესი ყოფილიაც რო დაღმაც ეს უკვე დაღლილი რო ხარ ხონდა დაიჭირო. მუსლები საერთოდ აღარ გემორჩილება. ეს არ გემორჩილება და შენი წონა ხონდა დაიჭირო და მე რას ვაკეთებდი და სადმე ასე მაგრა არა. ასე თუ იყო დაკანება წვებოდი და მიგურავდი. ა დაგორებით მიდი. დაგორებით მიდიოდი რა. იცი რა აი რო ყვები რაღაცა რისგულისთვია. მე თქვი ვერ მიგავ რა უკვე ვერ ვარგივარ და ბინდია უკვე ჩამოწვა ბინდი და დავინახე აი ეს შუქი დავინახე ბიჭო ამ წამში უკვე ვიტიჟი უკვე გძნობრო უკვე ხოცი ის რაც ახლოს რო არის რაც და ახლოს რო არის უკვე მოდუნებას ახარ და ამ დროს ამიტაცეს ვიღაცება აძე არა ვარ უკვე ნელოდა უკვე და აქედან აქედან თურმე ეგ განკარგულება იყო და მიხედეთო ვინც ჭუბერით ჩამოვაო რო დახვდეთო რა იქ რამე ხო არ გიშოდოთ პური მეთქი პური მეთქი უთხარი და არ მიცეო ჯერ არ მიცეო ვიღაცა მოთხრა და წამიყვანე ჭუბერში ერთი დღე და ერთი ღამე მეძინა დავრიკე სახში და აქ აღთხდა ერთი ამბავი ცოცხალია ცოცხალია ისა და ჩამოვედი დედაჩემი არ არის ვეძე დედაჩემს ამათ მერხეულიდან რო გასულან წარმოგიდგენია დედაჩემს რა გაუკეთებია კაც მერხეულიდან რო გასულან ესენი ნაცნობები იყვნენ კაი ნაცნობები და დედაჩემი ისევ სოხუმში მიიყვანეს და სოხუმი აღებული დაცემული არის უკვე დაცემულია უკვე მორჩა და მეზობელია უკვე ჩემს სახლში თურმე გამოშტერებული უყურეს ტიშტოზე ზელა ის უთხრა წარმოგიდგენია ბედი რომ უფროსი ბიჭი იყო და იყო იმათ იმაში ბოიმიკებში და აი ასე წავყვანი აი ასე დედაჩემი და გემზე ჩააჯინეს და რაღაცნაირად ბათუმში აღმოჩნდა დედაჩემი და მე ვერ მოდივარ ჩემზე ვარ ძალიან ცუდად პური თანდა მაგ თუ და ნახევარი წელიწადი პური მქონდა ჯიბეში იმიტომ რომ რაღაცა მქონდა ესეთი რა ამ დროს ვიოლინო სად არის ამ დროს ვიოლინო ბედზე ამ თბილისში რემონტზე ერთადერთი მთელი ჩემი ოჯახი რაც ერთი სახლი მეორე ჩემი მეუღლის სახლი არაფერი არ დამჭა ის რა რი წამოვედი ისე ვიყავით თბილისში და ეს იყო რესტავრაციაზე გამოგზავნილი თბილისში ჩილინგაროთან რას ლაპარაკო აბა ეგრე გადარჩა გადარჩა საბოლოო ჯამში როგორ დამკვიდრდით სახლი კარი როგორ მიმედი ერთ ადგილას ხო მინდა მო არ ვიტყვი არ მინდა ეხა სახელი და გვარი და ისე რაო აი გუში რომ მოსულიყავიო ადგილი მქონდაო ისე რაო მივიდა აი უროროჩა გარტყან თავში
ესე იგი ამ ადამიანმა ვერც მოიაზრა რა. რასა ვთხოვ მე და საიდან მოვედი? Da Tariel Duglazi იყო და აჟა მოდი ერთი ტივისთან მივიდე თო აზმაი ფარაშვილთან. ტელევიზიაში. ტელევიზია, რადიო ტელევიზიის ორკესტრში მივედი და ვიოლინო გაქთორე სხვა თხოვო ვინმესო და მთელი ორკესტრი ზის და კონცერტმეს ეუბნება пересядьте назад на 20 минут, ეუბნება ნუ 20 წუთით რა. დამაჯინა მე დავარი ამ ქსის შემდეგ. დაჯიგე და გახსნეს ეთხოვენის მეხუთე სიმფონია. 15 წუთი გავიდა გააჩერა ორკესტრი. ხოლიდან მუშაობთ რა. მეგი იყო სამსახურში. კი, და მე ვიყავი. დავსვა მეხუთე პულზე. დუდა სამ თვეში მეოთხეზე გადავჯიქი. ხუთ თვეში მესამეზე. და მე მეორეზე და მე პირველ პულზე დავჯიქი მეორე ვიოლინო. და არავის არ წენია რა. ვინ ქვაბს მომიტანდა ვი რაღაც ძალიან ის არის. მაგით ვიყავი მე მეტი არაფერი არ მქონდა იმათ მოქონდა თორე საერთო საცხოვრებელში ვიყავი. აჰა. 8 წელიწად. მერე ბედი რომ მე და პიანისტი იყო ერთი არის ანრი მირაბოვი ბრწყინვალე პიანისტია და დავიწყეთ რესტორანში რაღაც ვიყავით ერთ ადგილას მეორე ადგილას და ბედზე ვიღაც თურქი ყოფილა და ჩვენ თურქული დავუკარი და დაგვიზახა სტამბულში ვესლაპარაკო ა დუდა $30 მქონდა საჭმელიც მქონდა საცხოვრებელი საცხოვრებელი ამისი დამსახურება ანუ აბა რა ამას ვენაცო ჩემი ვიოლინო ჩემი იარაღია მეთქი მოდი მოვუსმინოთ ბატონ ვაჟა ჩუბინიძეს და მის ვიოლინოს ჩარლი ჩაპლინი რამის ჩირაღდები შესანიშნავი. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ვაჟა. ვაუჩერი უნდა გაგმოგცეთ, 500 ლარიანი ვაუჩერია, სასაჩუქრე ვაუჩერი. მრავალპროფილური საწარმო მეგობრობასგან ეს თქვენ. მადლობა მეგობრობას. ჟალუზები, მეტალოპლასტმასი, რა ვიცი, ხერ, კინა, მინა, ყველაფერი ერთად. საფაზადო სისტემები და ესე მოკლედ. და მადლობა რომ მოგზანდით და საინტერესო ისტორია გაგვესანით ჩვენი და აი ამ არაჩვეულებრივი ვიოლინოს მეგობრობისა. დიდი მადლობა. მადლობა.